და კვლავ საქართველო თბილისის შემოდგომის ყველაზე მოდურ სანახაობაზე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული დიზაინერები, ბაიერები, ჟურნალისტები და მოდის თაყვანისმცემლები სტუმრობენ. Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული სტარტს დღეიდან იღებს. ქართველი და უცხოელი დიზაინერები ჩვენებებს წელს პირველად ხელოვნების მუზეუმში გამართავენ. კვირეული 19 საათზე საკრებულოს დარბაზში გაიხსნება, 21 საათიდან კი პირველ ჩვენებას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ავთანდილ ცქვიტინიძე წარმოადგენს. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, საერთაშორისო მოდის კვირეული წელს აქცენტს შოუს ნაცვლად თავად მოდაზე, სტილსა და დიზაინერებზე გააკეთებს. Mercedes-Benz-ის კვირეული 9 ნოემბრამდე გაგრძელდება. დაძაბული. I'm very curious. მოუთმენლად ველოდები ჩვენებას. კარგი იქნება თუ ვიხილავ ბევრ ფერებს და ეთნიკურ დეტალებს კოლექციებში. ყოველთვის საინტერესოა ჩემთვის, როცა სხვადასხვა ქვეყანას ვստუმრობ და მოდა მას მართლობს. წლევანდელი სეზონი ცოტა კიდევ უფრო განსხვავდება პირველი სეზონისგან, რადგანაც უფრო მეტი დიზაინერი გვყავს, უფრო საინტერესო სტუმრები გვყავს, კიდევ უფრო საინტერესო ლოკაცია აქედან გამომდინარე, იმედია, რომ ღონისძიებაც წარმატებით ჩაივლის დიზაინერებისთვის, რადგან ჩვენ ამას მაინც ვაკეთებთ იმისთვის, რომ არა მხოლოდ იმისთვის, რომ ეს იყოს სანახაობრივად საინტერესო, ეს უნდა იყოს დიზაინერებისთვის წარმატებული მოდის კვირეული.